პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი მალტის წარმომადგენლობითი პალატის თავმჯდომარეს ნანჯელო ფარუჯის შეხვდა. დავით უსუფაშვილის შეფასებით მალტასთან ურთიერთობა საქართველოსთვის მნიშვნელოვანია. მისივე თქმით, შეხვედრაზე რამდენიმე საკითხზე ისაუბრეს და მიიღეს მყარი გარანტია, რომ მალტა მხარს დაუჭერს საქართველოს როგორც ევროპასთან ასოცირებას, ასევე მომავალში მის წევრობას. საუბარი იყო როგორც საპარლამენტო ურთიერთობების მნიშვნელობაზე, ასევე ეკონომიკურ პრიორიტეტებზე, რომელიც ორ ქვეყანას შორის შესაძლოა გაღრმავდეს. მხარეებმა კულტურულ, ისტორიულ გამოცდილებაზეც ისაუბრეს. And the main reason is because we fully support our საპარლამენტო დიპლომატიის კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გვქონდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილთან. ჩვენი ვიზიტი ხაზს უსვამს იმ მყარ მეგობრულ დამოკიდებულებას, რაც მალტას საქართველოსადმი გააჩნია. მალტა იყო ერთ-ერთი პირველი ევროკავშირის ქვეყანა, რომელმაც ორმხრივი დიპლომატიური ურთიერთობები დაამყარა საქართველოსთან. ჩვენს ქვეყნებს ბევრი საერთო მახასიათებლები გააჩნია, როგორც მალტას, ასევე საქართველოსაც მნიშვნელოვანი მდებარეობა აქვს ევროკავშირისათვის. მალტა მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ასევე მხარს უჭერთ საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის პროცესში. ჩვენ მივიღეთ ძალიან მყარი დაპირება ჩვენი კოლეგებისგან, რომ მალტა მხარს უჭერს და მხარს დაუჭერს არა მხოლოდ საქართველოს ასოცირებას ევროკავშირთან, არამედ კიდევ უფრო მეტ და ახლო ინტეგრაციას და მომავალში წევრობასაც, თუკი ამის სურვილი ექნება საქართველოს.